Evolution Georgia's capitulated to the Shulnebis Nazilmaki, Uvadoshim Shiloba Daitro. Randani Mekuira Capitulia Companies, Otriatas and the Tanam Shomeli, Romlebits, Shromisanas Gaurabasada, Sam Shopi Rebis, Kaum Jobesebas, Itroven. Companies is Tanam Shomlebik, Romlebits Capitus, Arwert Debian, and to Tepsi Axias Martavendak, Olegab Sam Shawat Gilepsa, Brunebisk and Mold, Odeben. You know, she actually Mogu about Protslad Evolution Georgia, Shimidinare and Protestabishes, Reptinux. Gas company Evolution Georgia's stock or Ustan Shaikripnen company is the Sakmebulebi Romlebits and Periodis Ganmelo Bashar, Capitulanda, Cholebri, Driura Dagrizele, Ben Mushabas, but the position of Troashiro, Istra Missinari, Anukma Popilo, Samusha, Piro Babitana, Zraurabit, Rogor Samoban, Rodas at Sakm Devodren, the contracts, Helsat Edren, Olaperic Argat Condat, Gaz Rebulida, Mati Protest is Mtawari Saganiro, Damuk in the Buleba, Capitulic Olegabis Pridan, Rogor Tisinambaben, Akshek Rebili, Batik Oleg. Რომლებიც გაიფიცნენ და უკვე 33 დღეა საპროტესტო აქციას აწყობენ, როდესაც ისინი სამსახურში მიდიან, უქმნიან დისკომფორტს და აბულინგებენ. Capitus moment, Sakmal Tarasasiamono, Tanam Stromlebs, Sutsevdat, Tavi, and Tanam Stromlebis with Gada Bijeba, Asewe, Am Momentis, Motasheurat, Opebi, Tashi, Regina, Shemdek, Dasishemdek, Asewe, Trenak, Shekravili, Artemis, Sazogadovam, Daina Hos, Ismail Renatelli, Romelis, Ekla, Momentus to Sarchans, Asewe, Imistus, Shekravilabirom, Tanam Stromlebma, Vince Mushal, Twisat, Tanam Mushal, Bisuruliwak, Samsa Hurabiada, Argo, Timidoro, Ekla, Treni Compania. Ეს კომპანია ძალიან დიდი საფრთხეს ინდგას, რომ საქართველოს ბაზარი დატოვოს და 7000 თანამშრომელი დაუსაქმებელი დარჩეს. ჩვენ თანამშრომლებს, ვინც მუშაობთ, ვინც მუშაობას ვაგრძელებთ, არ გვინდა რომ უსამსახურო დავრჩეთ. 7000 თანამშრომელი ესე შეესება საქართველოს ბაზარს, საქართველოს ბაზარი ვერ დაიტევს ამას ფიზიკურად. მთავარი მიზანი დღევანდელი ჩვენი შეკრების არის ის, რომ ბოლო მოეღოს კაპიცუთა მხრიდან იმ თანამშრომლების ბულინგს, შეურაცხყოფას, სტვენის თანხლებით, ესე ვთქვათ, შესვლას და გადამაბიჯეს, ესე ვთქვათ, ძახილს. Ну, ратконда ძალიან чудия ის ფაქტი რომ მსგავსი რომ მოხდა, თუმცა ერთის ხრო გასაგებიც, იმიტომ რომ მაშინ როდესაც კომპანიაში 8000 თანამშრომელია დასაქმებული, ბუნებრივი და ლოგიკურია რომ გარკვეულ პიროვნულ თანხმობებს ადგილი ჰქონდა, თუმცა ის ასაცაც გაფიცული ადამიანები ცდილობენ წარმოაჩინონ თითქოს ამას, ესე ვთქვათ, ერთგვარი სისტემური ხასიათი აქვს და ზოგადად კომპანიაში მუშაობა ასე გაუსაძლისი არის, აბსოლუტურად არ შეესაბამება სიმართლეს. მეტად 6 წელი ამ კომპანიაში მუშაობ და არასოდეს მსგავს სიტუაციაში ჩემ თავი არ მიგძნია. Companies is Tanam Shomlebik, Romlebits, that summit it reagapit Sulebiarian, Ambaben Roman process, smart house management, management is Ganari smart tools, Dapiris Pirebats, the storage management eyes, which still ups from Dasak Mebuleb, Shoris Ganhead Kilebashamoitanos, records get Haritas Adamianabi, Ots the summit it reagan, Gapit Sulebik, all real regime, Shisini, in Opebian Kuchashida, Randani Matkan Madras Shimshilobats, Dietz, Omati Mothonari, Sutrarium, Kaisardos Mati Pula, Diana Zaureba, Dagaum Jobes, the Shromiti Pirobebi. Შეუძლიათ ჩვენ ყოველთვის მაგას ვამბობთ რომ მათ გადაადგილების უფლება აქვთ შეუძლიათ უბრალოდ გადაგვაბიჯონ და შევიდნენ არც ჩვენ გვიხარია მსგავსი მეთოდების გამოყენება უბრალოდ აი როგორც შიმშილობა ეგეც მოგვიწია ჩვენ უფლებებს არავის არ უზღუდავთ ყოფილა რა თქმა უნდა ერთეული შემთხვევები როცა იყო დაპირისპირებები მაგრამ ეს დაპირისპირებები ხშირად იყო არა ჩვენ მხრიდან არამედ ზოგიერთი დასაქმებულის ზოგიერთი არადასაქმებულის მიერ არის ჯგუფი რომელიც ამოუცნობია ყველასთვის მაგრამ უკან დგანან და იცავენ შენობას და ნუ მსგავსი შემთხვევების გამო ბევრი გაღიზიანებულია და რაღაცა შეძახილების მერე მათგანაც ყოფილა რა თქმა უნდა რეაქციები წარმომადგენლები ძირითადად წარმოადგენენ მენეჯმენტს მენეჯმენტთან დაახლოებული ადამიანები რომლებსაც პირადი თანხმოება აქვს გაფიცვის ორგანიზატორებთან კომპანია მოახერხა დასაქმებულთა გარკვეულ ჯგუფზე მანიპულირება და ისინიც მოქმედებენ კომპანიის ინტერესების მიხედვით ნუ ჩვენ რა თქმა უნდა ეს არ შეგვაჩერებს ჩვენ დავიწყეთ პროტესტი 33 დღის წინ კიდე უფრო ადრე გქონდა მოლაპარაკებები და ეს პროტესტი არ დამსრულდება იქამდე სანამ შეთანხმება არ დაიდება და არ დაკმაყოფილდება მოთხოვნები რომლებიც არის სამართლიანი და მოთხოვნების სამართლიანობაში კონტრაქციის წარმომადგენლებიც კი დამეთანხმებიან მაგას ვერ უარყოფენ უკვე თვეზე მეტია კომპანია Evolution Georgia-ს შესასვლელი არის დასაქმებულების პროტესტის ადგილი აქ გაშლილია კარვები და დღეს რამდენიმე დასაქმებულმა დაიწყო უვადო შიმშილობა ისინი აპირებენ ის შიმშილონ იქამდე სანამ მათი მოთხოვნები არ იქნება დაკმაყოფილებული.